მოგესალმებით. თქვენს წინაშე Showdown-ი, პირველი ქართულენოვანი გადაცემა პოკერის შესახებ და მე მისი წამყვანი გიორგი გახლავთ. დღევანდელ გადაცემაში იხილავ. პოკერის მასწავლებელი ოთხისა და ორის წესზე ისაუბრებს. რუბრიკაში ტურნირთა ლიგას სტუმრად გვეყოლება ვალერი ბახტურიძე. WSOP Circuit-ის ბეჭდის მფლობელი ირაკლი ცანავა აივის ხელის წაკითხვას შეეცდება. გადაცემაში ასევე ლას-ვეგასში მიმდინარე WSOP-ის მთავარი ღონისძიების საინტერესო ფაქტებს გაგაცნობთ. გამარჯობა, მე გიორგი ვარ. ჩვენს ბოლო გაკვეთილში ვსაუბრობდით ბანკის შანსების გამოთვლაზე. ახლა ვისწავლოთ თუ როგორ გამოთვალოთ ხელის აწყობის შანსები თერნზე და რივერზე 4-ისა და 2-ის წესის გამოყენებით. ბანკის შანსები არაფერს ნიშნავს თუ არ იცით როგორ შეადაროთ ის თქვენი ხელის სიძლიერეს. თუ კი თქვენ გაქვთ ბანკის შანსები ქოლისთვის 4-1-ზე და ვერ აცნობიერებთ, რომ ააწყობთ თქვენს ხელს ყოველ 6 მცდელობაში ერთხელ, ასეთ დროს თავს იგდებთ სიტუაციაში, როცა უბრალოდ აგებთ ფულს. მაშ ასე როგორ მუშაობს 4-ისა და 2-ის წესი? ეს ძალიან მარტივია. ფლოპის შემდეგ, როცა ჯერ კიდევ 2 კარტია მოსასვლელი, დათვალეთ თქვენი აუტები და გაამრავლეთ იგი 4-ზე. რასაც მიიღებთ არის თქვენი მოგების შანსები პროცენტებში. თერნის შემდეგ, როცა კიდევ 1 კარტია მოსასვლელი, დათვალეთ თქვენი აუტები და გაამრავლეთ ის 2-ზე, რათა ნახოთ ახალი პროცენტული შანსები თქვენი ხელის ასაწყობად. მაგალითად, თქვათ გაქვთ ფლეშის მომოდინე კარტი, ანუ ხელის დასასრულებლად 9 აუტი გაქვთ. 4-ისა და 2-ის წესის გამოყენებით თქვენ განსაზღვრავთ, რომ როცა ამოსასვლელია კიდევ 2 კარტი, თქვენს ხელს დაახლოებით 36%-მდე შემთხვევებში ააწყობთ. 9 აუტი მრავლდება 4-ზე და ვიღებთ 36-ს. თუ კი თერნზე არ მოვიდა თქვენი კარტი და კიდევ 1 ქუჩაა გასახსნელი, ახლა თქვენ 9 აუტი უნდა გაამრავლოთ 2-ზე და მიიღებთ 18%-ს. შანს ფლეშის ასაწყობად. რადგან ბანკის შანსები გამოისახება შეფარდებით, ხოლო 4-ისა და 2-ის წესი პროცენტებით, ჩვენ გვჭირდება რომ მოვახდინოთ მონაცემების კონვერტაცია ერთი ფორმიდან მეორეში. ეს მეორე კლასის მათემატიკაა. მაგალითად, თუ იცით რომ თქვენი ხელის აწყობის შანსები 20%-ია, ეს ნიშნავს რომ თქვენ დანარჩენ 80% შემთხვევებში ვერ ააწყობთ ხელს. ასე რომ 80 უნდა შეუფარდოთ 20, რაც 4-1-ზე შეფარდება გამოდის. მე მგონი საკმაოდ მარტივია. ასე რომ თუ კი ბანკის შანსები ქოლისთვის 4-1-ზეა, თქვენ სავარაუდოდ უნდა დაყაროთ კარტი და დაელოდოთ უკეთეს სიტუაციას. ხოლო თუ კი ბანკის შანსები უკეთესია ვიდრე 4-1-ზე, მაშინ უნდა გააკეთოთ ქოლი. როცა იყენებთ 4-ისა და 2-ის წესს, ხშირად შეგხვდებათ ერთნაირი რიცხვები პროცენტებში გამოსახული. ამიტომაც შეგიძლიათ ეს პროცენტები ძირითადი კომბინაციებისთვის დაიმახსოვროთ. დღეს ჩვენი სტუმარია ტურნირთა ლიგის ერთ-ერთი აქტიური წევრი ვალერი ბახტურიძე. ვალერი, როგორ ახარ? მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა მოწვევისათვის. კარგად, თქვენ როგორ ახართ? გილოცავთ 1 წლის იუბილეს. ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ და წარმატებით მიდიხართ არც მთავარი. ძალიან დიდი მადლობა. მაინტერესებს ბოლო 1 წლის მანძილზე რა ხდება შენს პოკერ კარიერაში, როგორ მიდის საქმე, რამდენად აქტიურად ხარ ჩართული თუნდაც ტურნირთა ლიგაში, ასევე კეშ თამაშებში სხვას, როგორ მოღვაწეობ ასე ვთქვათ, შენი პოკერ კარიერის თვალსაზრისით? ჩემი პოკერის კარიერის თვალსაზრისით ძირითადად არასოდეს არ ვისვენებ სულ თამაშობ, ახან კეშ თამაშებს, ხან ტურნირებს. ტურნირთა ლიგას უფრო ამ ბოლოს დაუჯექი, ისე ცოტა ხნით პაუზა მქონდა აღებული ტურნირთა ლიგაზე თამაშისგან, ეხლა ისო დაუბრუნდი. და სხვა რა ვიცი, კარგად მიდის ყველაფერი, რაც მთავარია. რა იქნება დალშე ვნახოთ. გეთილი, 1 წელი შეუსრულდა, როგორც თქვით, ტურნირთა ლიგას, მაინტერესებს როგორ შეაფასებდი უშუალოდ ამ პროექტს, ამ 1 წლის მანძილზე, რა შეგვძინა, რა მოიტანა პროექტმა და პრინციპში რა ფილდი ჩამოაყალიბა, რომელიც ახლა რეგულარულად იღებს მონაწილეობას. თავიდან გავიხსენებ, როდესაც დაიწყო ტურნირთა ლიგა, ტურნირთა ლიგაზე არ მიდიოდა აქტიური თამაშია, ძალიან პასიური რეგულარები ყავდა ტურნირებს აჭარა.com-ზე და ეხლა ეს 1 წელი რო გავიდა, ეს საიუბილეო თარიღი თუ რაღაც რო გადავხედავ და უყურებ, ძალიან ბევრი აქტიური რეგულარი არიან 15-20 რეგულარია მინიმუმ ეხლა ტურნირთა ლიგაზე და ერთმანეთს იბრძვიან. და იბრძვიან იმისათვის, რომ აკეთებთ საგზურებს ევროპაში, სხვადასხვა ქვეყნებში და ძალიან კარგია ეს. რაღა შორს ავიდე და ვის და შენ გაქვს ტურნირებში საზღვარგარეთ თამაშის გამოცდილება, მაინტერესებს როგორ შეაფასებდი ბრიუსელის ბოლო ვოიაჟს და ასევე მინდა კითხო, რა თქმა უნდა, როზოდოვის პირველ იმ სერიაზე, რომელიც უმასპინძლა ჩეხეთში როზოდოვში კაზინო კინგსმა, ამ მოვლენაზე რომ მითხრა შენი აზრი, განსაკუთრებით ბოლო მათგანზე ბრიუსელი იყო, სადაც ქართველებმა საკმაოდ წარმატებული ესპარესეს. ბრიუსელსაც შეეხება ძალიან კარგი ატმოსფერო იყო სათამაშოდ ყველაფერი, გამოცდილებაც მაქვს ასე თუ ისე ტურნირების. უბრალოდ
ხდება ის არ წამევიდა როგორც ჩემზე ვიტყვი თამაში, მაგრამ იყვნენ ბიჭები, რომლებმაც საკმაოდ კი არა, კარგი შედეგები აჩვენეს იმის მიხედვით, რომ პირველად ქონდათ ნათამაშები და პირველად იყვნენ ესეთი ტურნირზე. და რავი, წარმატებას მიაღწიეს ხორებაში რაღაც შეცვალეს იმ პატარა თანხით თუ რაღაცა და რაც თავარია პოკერში თავისი აიმაღლეს გამოცდილება. ამას გულისხმობ. როზვადოვზე ასე მეტყოდი, საათ შენ ერთადერთი ქართველი მოთამაშე იყავი, რომელმაც საპრიზო ადგილას დაასრულა main event-ი. ინტერესებს იმგაც როგორ შეადარებდი თუნდაც ამ ორ ანუ შევადარებდი როგორ ჩემი თვალსაზრისით ამას იმიტომ არ ვამბობ რომ მე გავედი მარტო საპრიზო ადგილზე ბევრად რთული იყო როზვადოვში თამაში ხალხის რაოდენობის მხრივ და 900 კაცი იყო თითქმის როზვადოვში რო ითამაშა WSOP-ზე და აქ ნაკლები იყო ნახევარი იყო თითქმის მაგის და ჩემი აზრით უფრო დაბალი ფილდიც იყო ბრიუსელში ვიდრე როზვადოვში იმიტომ რომ ძალიან რვა პოკერის და ის ძალიან კარგი რეგულარები იყვნენ როზვადოვში. რაც შეეხება იმას, რომ როზვადოვში მე გავედი საპრიზო ადგილას, კი კარგი იყო, ძალიან დიდი შრომა მომიწია მაგისათვის. და ეხა, რა ვიცი, ახალი სატელიტები იწყება როზვადოვში. აი სწორედ შემდეგი კითხვა ჩემი ამის შესახებაა, შენ როგორც თქვი, გამოცდილება გაქვს როზვადოვში თამაშის, კვლავ თავაზობ საჭარაბეთქომი საგზურებს, საჩუქრებს ქართულ მოთამაშეებს და ადრე შესაძლებლობას რომ მიიღო მონაწილეობა მართლა ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებში. რამდენად აქტიურად აპირებ ჩაერთო, ხარ ჩართული და ამავდროულად გარდა ტურნირებისა, ჩვენ ვიცით რომ ქეშ თამაშებში დარაიკებული ჰენდებიდან გამომდინარე იქნება შესაძლებლობა ქეშ მოთამაშეებსაც შეიძლება საგზურებზე იბრძოლონ და სატელიტის ბილეთები მოიგონ. რა ხდება ჩეხეთში და როზვადოვში? ეგ კინგსი როზვადოვში არის ისეთი კაზინო და ისეთი ადგილი, თუ შენ გიყვარს პოკერის თამაში, უბრალოდ უნდა წახვიდე კინგში. ესე ვიტყოდი. რაც შეეხება იმას, რომ ეხა დაიწყო ახალი ტალღა, ესე ვიტყვი და ახალი საგზურები თამაშდება, ძალიან კარგია, რომ არ დაწყებულიყო მე მართლა ვაპირებდი იქ დაბრუნებას, ესე ვიტყვი. და ისიც რომ მარტო ტურნირის მოთამაშეებისთვის არ არის რა ქეში დარეიქებული ხელებითაც შეუძლიათ ქეში მოთამაშეებს მიიღონ და მოიგონ საგზური ძალიან კარგია მივესალმები და მე აუცილებლად ვიბრძოლებ ამ საგზურისათვის ძალიან კარგი იმეც ვიტყობ რომ ამ მოვლენის შემდგომ შენ კვლავ წარმატებით დაბრუნდები საქართველოში და ამ შემთხვევაში თუ საპრიზო დღეებზე ალბათ ახლა უკვე ფინალურ მაგიდაზეც გიქნება პრეტენზია რომ გავიდე main event ფინალურ მაგიდა ძალიან კარგი იქნება მართლაც ჩვენ ამის პრაქტიკა ბრიუსელში უკვე გქონდა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და გისურვებ წარმატებებს იმით ვთქვი რომ მართლაც აქტიურად იქნები წარმოდგენილი სატელიტებზე რომელსაც ჩვენ უახლოეს მომავალში აჭარაბეთქომი შემოგთავაზებს. მადლობა თქვენ, მადლობა მოწვევისათვის და რა ვიცი, მადლობა აჭარაბეთს, ისე რომ ესეთ კარგ საჩუქრებს გვიკეთებს კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ გილოცავთ იუბილეს. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს. რუბრიკაში ხელის წაკითხვა დღეს ჩვენ სტუმრად გვყავს WSOP Circuit-ის ბეჭდის მფლობელი ირაკლი ცანავა. ირაკლი როგორ ახარ? გამარჯობა გიორგი, მადლობა. როგორ მიდის საქმეები? რამდენად აქტიურად თამაშობ პოკერს? სამწუხაროდ ვერ ვახერხებ ბოლო პერიოდი ვერ ვთამაშობ. იშვიათად ტურნირები ვითამაშო ხოლმე. რადგანაც სტარტდება ძირითადად ონლაინ. საქართველოში ლაივში მაინც არ ტარდება არაფერი. ნაკლებად. კეთილი, დღეს ჩვენ მოგვიწევს ხელის გამოცნობა, შევეცდებით ხელი გამოვიცნოთ. გაგაცნობთ წესებს, ვიდეოს რომელშიც ერთი მოთამაშის ხელი იქნება დაფარული, მისი გადასახედიდან შევეცდებით წავიკითხოთ მოთამაშე მისი ხელის წაკითხვა შევეცდებით. ეს მოთამაშე არის აივის, ყოველთვის ძალიან კარგად ნაცნობი. ჩვენ ვიდეოს შევაჩერებთ ფლოპზე, თერნზე და რივერზე, შევეცდებით მოქმედებებიდან გამომდინარე შევაფასოთ მოწინააღმდეგე ხელი იმისა, რომ ვისი ხელიც გამოსაცნობი, ანუ ვისი ხელიც არის დაფარული. ბოლოს ჩვენ მოგვიწევს 100%-დან გავანაწილოთ რამდენიმე კომბინაციაზე, იქნება 1, 2, 3 კომბინაცია 100%-დან, რომელს მეტად ვფიქრობთ, რომელ მათგანზე ვაკეთებთ აქცენტს და ბოლოს ნახავთ რამდენად ახლოს ვიქნებით რეალობასთან და საინტერესო იქნება ასევე შენი გადასახედიდანაც იმ თამაშის განხილვა, რომელსაც აივი და დარიო სამარტინო თავაზობენ, შენ როგორ ითამაშებდი, ის საინტერესო იქნება. პრინციპში მე მგონი გადავიდეთ ვიდეოს ნახვაზე, ნახოთ.
გათამაშება შედგა 20 მილიონზე, ცნობილი ტურნირების სერია, სადაც ჰაი როლერზე, ჰაი როლერ ღონისძიებაზე ერთმანეთს უპირისპირდებიან, როგორც გვეკითხარი, ფილ აივი და დარიო სამარტინო, მათი სტეკები არის 179,000 არის ფილ აივის სტეკი, ხოლო დარიო სამარტინოსი 171,000, ბლაინდები კი არის 700,000, ანტე 200, პრინციპში ხედავთ ჩვენ რომ ისინი საკმაოდ დიპ სტეკები არიან. ბათონზე ზის, ბათონზე ყავს შეიძლება ფილ აივი, რომელსაც ისედაც განსაკუთრებულია გათამაშება ხელების, განსაკუთრებით პოზიციიდან და ბიგ ბლაინდზე არის დარიო სამარტინო, ფედორ ჰოლციზის მათ შორის, ხედავთ ჩვენ 2016 წლის პრინციპში შეიძლება ითქვას ტრიუმფატორს, რომელმაც ძალიან დიდი წარმატებით განვლო ის წელი. ნახოთ დარიო სამარტინო თავის ხელს როგორ გაათამაშებს. ვალეთ ხრიან ყვავებით აკეთებს ის calls protection და დაცვა big blind-ის, რატომაც არა. ანუ ეხლა სტანდარტული min raise იყო, ხო? კი, ნამდვილად. ნუ ამ min-raise. ნახოთ, დარიო სამარტინო ფლოპზე არის 3 გული, ორმხრივი სტრიტის მომდევნო ხელი ყავს. დარიოს ფილ აივის ის აკეთებს checks, რატომაც არა, ინიციატივას კვლავ უთმობს პრეფლოპ აგრესორზე, ნახოთ სიბეთი არის 4,000-ის მოცულობით. ინტერესოა. აქ შენ როგორ მოიქცეოდი მაგალითად ის მართლაც ორმხრივი საკმაოდ swellboard-ზე ორმხრივს ასეთს როგორ გაათამაშებდი, ისე მაინტერესებს. მე ხას მივიღებდი, ალბათ ქოლით მივიღებდი, რა თქმა უნდა ვალეცი ყავს, მაგრამ ამ ფლოპზე ხა 3 გული რო არის. საკმაოდ საშიში ფლოპია. ანუ ბოტი ან დაფოლდავდი ან რეიზით მივიღებდი. ანუ რეიზ კი, მართალი ახოსტი შეიძლება ითქვას. ანუ აგრესიულად შევუტევდი. ან დავყრედი ფოლს გავაკეთებდი. ხო, კოლი ნაკლებად პერსპექტიულია თერმზე რივერზე კიდე გულის ამოხს. რეიზი გააკეთა მართლა. სუსტი თამაში გამოვიდა და კოლი. რეიზი გააკეთას დარიომაც და აივიმ გააკეთა კოლი. აი აქ უკვე გარკვეული ექშენი შედგა. თუ შეგვიძლია დაახლოებით ვიმსჯელოთ აივის ხელებზე გამხსნელი რეიზი კი იცი და დიაპაზონი შეიძლება მისგან იყოს განხორციელებული პრეფლოპ, ფლოპზე სიბეთი, შემდგომ რეიზი და კვლავ კოლი. თუ გვაძლევს რაიმე მონახაზ ეს აივის ხელის შესახებ, ძალიან ზოგადად თუნდაც. ანუ ჩემი აზრით რაღაც შეიძლება კაროლის საფლეშე იყოს კაროლით. მე ფიცაფლეშე თან რადგან კოლით მიიღო, რაღაც გოლი უჭირავს და ხო, განვითარება უნდა ქონდეს. შეიძლება მონსტრიც იყოს, მაგრამ მე ვერ წარმოვიდგენი ხარ რომ ამ ფლოპში იყოს მონსტრი მინრეიზით გამოსული. შვიდიან გულები და მსგავსი რაღაცები ძალიან დაბალია. არა. ანუ რაღაც კარო დამა შეიძლება იყოს ან ტუზვალეტი. მეფე ქალის. კი. ტუზვალეტი ასე. ხო? კეთილი ნახოთ თერნზე. თერნზე არის შვიდიან ჯვარი და ძალიან საინტერესოა პრინციპში დარიო სამარტინომ თავისი best hand-ი რაც შეეძლო ამ ხელიდან ობიექტურად შეადგინა. ნამდვილად. შვიდიან ჯვარი არის მისთვის უდაოდ საუკეთესო კარტი. გაჩეკავს ალბათ. Pot control-ის check bet call to აივი raise-ის მერე call-ზე შეიძლება თერნზე გამოვიდეს კიდე სამეთო check bet call-ი ჯობია ჩემი აზრითაც, მაგრამ მე მგონი ესე არ მსჯელობს დარიო სამარტინომ, ნახოთ რა გაწყვილებას მიიღებს ის. შეიძლება ფლეშმაც შეაშინა და ფიქრობს ნუ აქ შეტევაც ანუ თუ შეუტევ ოლინის გადახდას მოგიწევს ალბათ და სწორედაც რომ 18,000 არის მისი შეტევის მოცულობა 18,000 მეორე ბარელი შეიძლება ფლოპზე აგრესიის შემდეგ 18,000-ზე ნახოთ ფილ აივი რა გაწყვილებას მიიღებს კოლი ის აკეთებს კოლს აი ეხლა რის თქმა შეგვიძლია ძალიან საინტერესოა გვახსოვს ექშენი როგორი იყო პრეფლოპ ფლოპ ტერნ და აი ნახოთ კიდე რა შევძენთ სიცხადეს ამ გათამაშებაში რა კოლავს მეორე ბარელს უკვე 18-ზე ამოდა რა ცოტა თუნდაც სალგულში გადასახდელად 1/4 ეკვიტიოცა გაქვს მაშინ არა ორი გული ფლეშს ვერ წარმოვიდგენ არ ამგონია იყოს მაინც იმას ვემხრობი რომ რაღაც მაგრამ არა ნუ არ გადაიხდის მაშინ ან წესით უნდა ოლინი და გადაერტყა ამ რეიზზე თუ იყო კარო ან ტუზ
ace height თუ იყო გულით საფლეშეთი, უნდა გადაერტყა ჩემი აზრით all-in-ი. მეტი აგრესიის თუ სუსტი იყო დაყრიდა და თუ რა კარტის აძლიერება, ანუ აუტები ქონდა. კი. საკმაოდ ბევრი ხელებს თიშავს ამ ასეთი აგრესიით. ჩემ ეხლა უფრო წავედი რომ ყავს 3 ერთნაირი კარტის სეტი. სეტი შესაძლოა სეტი. რუიანების სეტი შეიძლება და რომელიც პრინციპში აღარაფერს აღარ ბეროს სეტში რაც მოსაგებია თავად აგებს ამ გადასახადიდან თუ ის ფიქრობს რომ წინა ფილაივი თავად აგებს დარიოს სამარტო ნახოთ პრინციპში გასაგებია თერნის შესახებ და აი ნუ რივერზე 7-იან ყვავი რომელიც რას ეუბნება დარიოს სამარტინოს მოდი ასე ვთქვათ მან გააკეთა ფლოპზე ჩეკრეიზი კი და ძალიან საინტერესოა თერნზე გასვლის შემდეგ თუ ფიქრობ და ესე რომ ყავდა 3 ერთნაირი წყვილის full house-ი აწყო და ჩემი აზრით ანუ ეხლა უნდა შეაშინოს ამ 7-იანებმა full house-მა რამდენი full house-ები შეიძლება ყავდეს აივის მაგალითად 10-იან 7-იანები 8-იან 7-იანები არა მე ვფიქრობ 3-იანების თუნდაც 10-იანებიც პრინციპში მაგრამ 10-იანი უფრო აგრესიული მაგრამ უფრო აგრესიული ხება კი უფრო 3-იანებისკენ მივდივარ მე ვფიქრობ რომ 3-იანების full house სეტი ყავდა და ეხლა ძალიან გაძლიერდა ანუ მონსტრია უკვე ნაცია სამარტინო გააკეთა ჩეკი ბუნებრივია რას აქვს მე-3 ძლიერის კომბინაცია და აი ახლა უწევს ფიქრი ლოგიკურია ჩეკი უნდა გაეკეთებინა აი გააკეთა all-in-ი აი ახლა რა შეგვიძლია და ის ფიქრობს კი დარიო ფიქრობს ანუ ლოგიკური იყო ხა ჩეკი მან ანუ უნდა გაჩეკავდა ბანკის საკმაოდ იმდენია რომ თუ ჩეკით გაატარებდა ფილაივიც ჩეკბექს უგებდა იგებდა ჩვეულებრივად ჩეკ ხო და ეხლა ანუ ალბათ იმიტომ გაჩეკა რომ აინტერესებდა რას მოიმოქმედებდა ფილაივი და ფილაივმა შემოსთავაზა მაქსიმალური ზეწოლა all-in-ი აი ეხლა უკვე ძალიან ისე ძალიან პოლარიზებული გახდა ძალიან მგონია რომ full house-ია და მე მგონი დავყრიდი მე სტრიც. დიახ, სტრიც დავყრიდი. თუმცა ფლეშიც საშიშია, მაგრამ ფლეში ნაკლებად გონია. ხო, ძალიან კარგია. ანუ ფილაივი ისე სტანდარტულად თამაშობდა, რომ მგონია რომ 3 ერთნაირი კარტი ყავდა. სეტის თავი ძალიან ძლიერი გონა, თან დაელოდა რივერს, რომ უფრო გაძლიერებული იყო. ყველაზე idеალური ფლოპი და გაწმულდა idеალური ფლოპი. და მანდ უკვე bet size აღარა გააზღვა მნიშვნელობა, აქ ან გაჯერებს მონსტრს, ან არის ბლეფი მონსტრის რეპრეზენტაციით. კარგი, მოდი ბლეფიც ხო იგივეს იზავდა არსებითად თუ ასე კი. ეხლა ანუ ჩემი აზრით ეს all-in ნიშნავს რომ მგონი აჯერებს ბლეფს. და მგონია რომ ყავს ან ამსგავსებს ბლეფს, მაგრამ არის ძალიან ძლიერი. დიახ. ერთი ეს და მოდროულ პირიქით ამსგავსებს ძალიან ძლიერი და არის ბლეფი. იგი ბანკი რამდენი იყო არ მახსოვს. ბანკი 115,000 დაემატა. ახლა დაახლოებით იყო ბანკი იგი 80,000. ხო, ნუ დაახლოებით 80,000. ხო. ნუ ან ეს all-in-ი არის ან ეგ აჯერებს რომ ბლეფ ანუ კაი კარტი ყავს. ან შეიძლება და თუ ესეთი ძლიერი ყავს ველუეთი აიღო რაღაც ბანკიდან წამოიღო კიდე მოიგო რამდენიმე ბლაინდი ან რაღაც. კარგი, მოდი აბა გავანაწილოთ ჩვენი 100% რა კომბინაციები შეიძლება ყავდეს და მითხარი პროცენტები თუ რა კომბინაციას რა ოდენობაზე ფიქრობ, ანუ რამდენად მოსალოდნელია. შეგიძლია 1, 2, 3, თუნდაც 4 კომბინაცია თქვა, ნახოთ რომელი იქნება რეალობა და რა შემთხვევაში აღმოჩნდებით მართლები, რა პროცენტში. აბა გისმენ. შენი პოზიცია ვიცი რომ გადაღრიდი სამარდინოს ადგილას. დიახ. პროცენტები რომ მითხრა ხელების შესახებ. full house-ი, ხო? Full house-ი რა პროცენტში შეიძლება იყოს? 60%. 60% full house-ი. flash-ი 10% ალბათ. flash-ი 5. შეიძლება, ხო, მართალი ხარ, 5%, რომელიც flash-ი ალბათ ეს სერვერზე არის თამაშობს რა, იქ ძალიან კარგი. კი. ნამდვილად და თუ გვაქვს მე დანარჩენი 25%-ის ალბათ 35%-ის უბრალოდ. ბლეფი არის 35%. ნუ მე მგონი ძალიან სწორად დანახული გათამაშება ეს 3%-ებში. ბლეფი არის 35%. ნახოთ, მართლა ძალიან საინტერესოა ფილაივის რა ხელი ყავს, რა კომბინაცია ყავს და რა გადაწყვეტილებას მიიღებს. თავად დარიო სამარტინო მას ძალიან დიდი ფიქრი და ძალიან დიდი წნეხის გადატანა უწევს. ისე რა full house ფიქრობ უფრო მეტად.
სამიანების, ხო, სამიანების full house. კეთილი სამიანების full house-ი, ასევე რუიანების full house-ის თქვი. Ну, 10-7-იანიც, თუმცა 10-7-იანი უკვე ისეთ action-ში ვერ მოხდება, რომელიც ანუ flop-ში 10-7-იანი ქოლით არ მიიღებდა flop-ს. და ქოლიდან ძალიან საინტერესოა ფილ აივის ხელი რა არის? 10-იანები. ფილ აივის ხელი არის 10-იანები ძალიან საინტერესოა. შენ აბსოლუტურად სწორად გამოიცანი full house-ის კომბინაცია. 10-იანებს ვერ წარმოვიდგინე, რა. კი, ნამდვილად ძალიან კარგად გათამაშებული ხელი იყო აივის მხრიდან. ჩვენ საკმაოდ წარმატებით გამოვიცანით. შეგვიძლია პრინციპში გქონდეს ერთი წენა იმისა, რომ 10-იანები და 3-იანები თქვით, მაგრამ მე მგონი 10-იანები და 3-იანები არსებითად ერთ იგივე არის full house თვალსაზრისით, უბრალოდ ცოტა მეტად აქტიურად შეიძლება და 10-იანებს გაეთამაშებინა თავისი top set-ი. ძალიან დიდი მადლობა ირაკლის სტუმრობისთვის, ძალიან საინტერესო ანალიზისთვის და 60% შემთხვევებში მე მგონი ეს მინიმუმ არის. მოწვევისთვის თქვენ შოუში გულშემატკივარი ვარ. ქართველი ძალიან ყო და მიხარია თქვენი წარმატებები და გისურვებთ ძალიან მეტ წარმატებებს და რავი თუ ხარდაჭერას ანუ ლაივში რო თუ ჩაატარებს ბევრი ის ანუ თუ გააკეთებთ ესე კარგი იქნება გაგვიხარდება. კი, აუცილებლად თუ გვაჩუქებთ ბევრ პრობლემას და ცოცხალ თამაში განსაკუთრებით წარმატებული ხარ, ასე რომ არაერთხელ ვისურვებდი რომ იყო ჩვენი სტუმარი და გქონდეს ქართველისთვის გასაჩუქებელი ბევრი წარმატება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებები კიდევ ერთხელ. 2017 წლის WSOP-ის მთავარი ღონისძიების დასკვნითი ეტაპი დაიწყო. 7221 მონაწილიდან ფინალურ მაგიდასთან 9 საუკეთესო მოხვდა. ისინი WSOP-ის სამაჯურისა და $8,150,000-ისთვის იბრძვიან. პირველი სათამაშო დღის შემდეგ ჩიპლიდერი სკოტ ბლუმშტეინია. ამერიკელი მოთამაშე 178,300,000-იან სტეკს აკონტროლებს. ის მეორე ადგილოსან ბენჯამინ პოლაკს 1,000,000-ზე მეტი ჩიპით უსწრებს. ფინალურ მაგიდას ორი მონაწილე გამოაკლდა. ბენ ლემბი მეცხრე, ხოლო ჯეკ სინკლერი მერვე ადგილზე გავიდა. ორივე მოთამაშე $1,000,000-ზე მეტი მოიგო. ცნობილი გახდა WSOP-ის 2017 წლის საუკეთესო მოთამაშის ვინაობაც. ის ამერიკელი კრის ფერგიუსონი გახდა. ფერგიუსონი წელს WSOP-ზე ორჯერ ფინალურ მაგიდასთან მოხვდა და 17-ჯერ შეძლო ფულადი ჯილდოს მოგება. WSOP-ის მთავარი ღონისძიების გამარჯვებული კვირას დილით გახდება ცნობილი.